16 აპრილი 2026 წელი. ლევან ჯანგველაძის საქმე. ბრალდების დასკვნითი სიტყვა. My name is Brian Greenspan. მე მქვია ბრაიან გრინსპენი. ვარ ტორონტოდან, კანადიდან. უკვე 52 წელია, რაც კანადაში სისხლის სამართლის სასამართლო და სააპელაციო ადვოკატი ვარ. აქ ვიმყოფები, რათა დავაკვირდე ბრალდების მხარის მიერ დღეს წარმოდგენილ მასალებს. შაბათსაც აქ ვიქნები, რათა მოვუსმინო დაცვის მხარის დასკვნით სიტყვას ბატონი მიქაძის საქმეზე. როგორც თქვენთვის ცნობილია, ბატონი გიორგი მიქაძე კანადის მოქალაქეა. კანადას აქვს ინტერესი, რომ უზრუნველყოფილი იყოს პროცესის სამართლიანობა. ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ დავაკვირდეთ და შევინარჩუნოთ ჩვენი პოზიცია პროცესის სამართლიანად და დაბალანსებულად წარმართვის უზრუნველსაყოფად. The process is fair and a balanced process.